ძალიან ისეთ უცნაურ ეპოქაში ვცხოვრობდა, დღეს რაღაცა უცნაური პოლიტიკური მიხვრა-მოხრევია, მაგრამ ეს გადაფარა იმ ფაქტმა, რაზეც დღეს საგანგებოდ მოვიწვიეთ ჩემი სტუმრები, ესენი გახლავთ ბატონი არჩილ კბილაშვილი და ბატონი დავით ზეიკიძე. შაბათს იყო, თუ არ ვცდები, ბრიფინგი ძალიან ისეთ დელიკატურ და უცნაურ თემაზე, მარტივად რო თქვა, საოჯახო დავაქვია ამასა და როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და ესე თქვა და სხვა სივრცეში აღმოჩნდით, იქ მოხდა ის, რაც ბევრს აქვს ალბათ გადატანილი, მათ შორის მე ძალიან ხშირად მომისმენია, როგორც ესე თქვა საწარმოო კონფლიქტები, საწარმოო დავები, ასევე ესე თქვა და მეწარმეებს შორის დავები და ეხლა ბატონ არჩილს მოუყევი 96 წელი იყო, 23-24 წლის წინ იყო ომეგასა და ელის შორის დავა და მაშინ პირველად მოხდა ისეთი გრანდიოზული ჩემის აზრით წლები გავიდა და ძალიან ბევრი მახსენებს იმ დღეს, როდესაც ამ ორი საწარმოოს და საწარმოო დავა ჰქონდათ, ადვოკატები შეეპაექრნენ ერთმანეთს და ეს იყო გრანდიოზული შოუ, მართა გრანდიოზული შოუ იყო. შალვარ შეულიშვილი იცავდა ომეგას, ელის იცავდა ქართლოს ღარიბაშვილი და საათ-ნახევარი გაგრძელდა ეს დებატები და მე არ დამავიწყდება ვატო აბაშიძემ დავირეკა მაშინ შევარდნაძის პრესცენტრის უფროსი იყო და შევარდნაძე უყურებსო და არ დაამთავრებო და სათქმელი აქვს და აცალეთო. იმდენად ინტერესი გამოიწვია ამ ფაქტმა და ამ მოვლენამ, რომ მაშინ მოხდა ჩემთვისაც მნიშვნელოვანი და ჩვენი ტელევიზიასაც მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ესე ვთქვათ, ადვოკატების დებატები საინტერესო არის და საზოგადოება რომ შეეგუოს ახალ რეალობას, სასარგებლო იქნებოდა ხშირი ესეთი იმების მოწყობა და მაშინ სხვა შორის მე არ დამავიწყდება, სადღაც 20-25 სიუჟეტი თვეში გადიოდა სასამართლო დავებს. იყო პოლიტიკური დავებიც, იყო ეკონომიკური დავებიც და მაშინ ახალი ის იყო გამოჩეკილი თემა ესეთი, რომ თუ კი დაუშვათ ფირმა ფუნქციონირებდა და მაშინ ეს ქართული რაღაც გულუბრყილობით მოდიოდა, რომ სხვადასხვა სუბიექტები წილობრივ მონაწილეობას იღებდნენ. ეს ამერიკა არ არის და ამერიკაშიც პრობლემები იყო ამასთან დაკავშირებით და ძალიან ბევრი დავა მეც მომისმენია, თქვენს მოგისმენიათ, რომ დაუშვათ 4 კაცი 25% შედიოდნენ და მე ერთმანეთს აწერდნენ ამ პროცენტებს, ან უშვებდნენ, ან იცილებდნენ თავიდან. ძალიან დიდი დავები და მე თუ გკითხავთ, ქურდული გარჩევები, რასაც ეძახდნენ 90-იან წლებში, ის კი ხდებოდა და მართა მოულოდნელი და გაუგებარი იყო ჩემთვის ის დავა და ის ფაქტი, რაც მოხდა აგერ და აპრილის ბოლოსა და მოდით ესე გავაკეთოთ მე სხვა შორის ბატონი დავითი შემეხმიანა და თუ გახსოვთ შარშან ამ აფხაზეთის ომის დაწყებასთან დაკავშირებით ბატონ დავით ძალიან კაი წიგნი აქვს დაწერილი სხვა შორის და მე ყველას ურჩევდი წაიკითხონ ის დეტალები და პერიპეტიები და იქედან ვიცნობ და ვფიქრობ რომ საინტერესო იყო მისი ესე ვთქვათ საუბარი მაშინ რომ პოლიციის ფუნქცია არ იყო ის რაც მოხდა მაშინ და მან გადაარჩინა ეს პოლიციელები თორე იქ დიდ ომში დაიღუპებოდა ასობი და ოხურე ის ინციდენტზე მოუყევი და პრინციპში ლოგიკური და ობიექტური სურათი დახატა რაც მაშინ ხდებოდა და ბატონმა დავითმა მომიტანა ეს საქმე სარჩელი და მე პატიოსნად უთხარი მეორე მხარესაც შევთავაზოთ მოსლამეთკ და ჩვენ ოფიციალური შეტყობინება გავუკეთეთ და იქედან ბატონის სალიასგან მოგვივიდა ინფორმაცია რომ მხოლოდ სასამართლოზე იქნება ადვოკატების დავა და წყდება გული რომ სპარინგ პარტნიორი არ აკავთ ბატონო არჩილ და მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხართ მე კარგად მახსოვს 2013 წლის თუ არ ვცდები იანვარში იყავით ჩემი სტუმარი მაშინ თქვენ გენერალური პროკურორი ბრძანდებოდით და თქვენი ეს ფრაზა მახსოვს იცით რომ სამართალი ისა ურმით დადისო სამართალთან გვაქვს პრობლემა მე ხა გულუბრყილო არ გეგონოთ არჩილ და დათო, სხვა შორის ინტერნეტში რო შეხვიდეთ, საოცრად საინტერესო ლექსების ის არის რაკი ავტორი და ისეთი შეწუხებული იყო ლექსი წავიკითხა სასამართლოზე. ეს არის დამთქონა მაშინ, რატო უნდა წერდეს ადამიანი, რატო უნდა გალექსოს, რომ უსამართლობას წააწდა. არ უნდა ხდებოდეს ესე.
თავარი მე თუ მკითხავთ აქტიორი აი ამ დავაში ეს არის წმინდა აი საოჯახო ბიზნეს დავა არის და ამაში სასამართლო უნდა იღებდეს მონაწილეობას მე თქვენ მოგმართავთ როგორც ადვოკატს და ყველას ვინც კი აი ამ პროფესიით და საერთოდ კანონთან მიახლოებული რეალობის აღსაქმელად მზათა ხართ არ უნდა იყოს აი ესეთი სასამართლო რაც დღეს ჩვენ გვაქვს უნდა იყოს აი სადაო საკითხებზე სხვა დონის სხვა ინსტანციის სასამართლო გახსოვთ ალბათ ილია ჭავჭავაძე მომრიგებელ მოსამართლედ მუშაობდა დუშეთში ეგერ არის სხვადასხვა დონის სასამართლოები და იქ უნდა წყდებოდეს ეს ამბავი და მე არ ვიცი ახლა ეს ვინ იყო ის მოსამართლე ვინც ეს დავა შიდა დავა და აშკარად ჩანს იქ რომ რაღაცა შიდა ბუტიაობის თუ რაღაც ისა მე სიმართლე გითხრათ ვერც ახსნი რა არის და როგორ არის და უკვე ამ პოლიტიკური ელფერი მიიღო და გარკვეული ძალების ეჭვები გამოჩნდა და მე არ ვიცი მე გითხოვთ ეთერს და ვაფიქსირებ რომ ბატონი სალია არ არის თანახმა რომ აქ მოსულიყო და ალბათ ლოგიკურიც არის და სწორიც არის სასამართლომ განსაჯოსო და ეს სამი თვეა თუ არა ვცდები მე ესე ვიცი არჩი მესამე თვეს ოზენა ეს სასამართლო უმაღლესი სასამართლო რა ვიცი რა ქვია ვერ დავიმახსოვრე ისინი გადაწყვიტავენ მაგრამ თავისთავად ის რომ აი ბიზნეს საფრთხეები აქვს თავისთავად ის რომ აი ძალიან დიდი დავები შეიძლება იცით აი რაღაცა სპეციფიკური სასამართლო უნდა იყოს არ ვიცი აი საფიქრალი ამაზე რომ არ ხდებოდეს ესე არ არის ის კაცი სპეციალისტი როგორც ჩანს ის მოსამართლე ფაქიზი მიდგომაა საჭირო წყლობით მიდის ხოლმე დავები საწარმოო შიდა საწარმოო დავებზე და ეს ერთი შელის მოსმით ამე როგორც გავიგე სააპელაციოში თუ რაღაცაში ზუსტად ვერ გავიგე ვერ მიაღწიეთ თქვენ ანუ ინფორმაცია არ მოგცულია თქვენ და მოდით თქვენ როგორც გამოცდილი ადვოკატი და რამდენი წელია გიცნობთ არჩილ და ბევრი საქმეები გაქვთ შესწავლილი და განხილული და მეც გამარკვიეთ და მაყურებლებსაც გაარკვიეთ ბრალდებელი ვინ არის ბრალდებული ვინ არის დაუშვათ აი არ ვიცი ბევრი სიტუაციებია იქ ისეთი რომ მაყურებლებმაც იცოდეს და მე ყველას გირჩევთ ვისაც ასაკი გაქვთ დაუშვა და ფიქრობთ ქონების გადანაწილებას ყველა შვილი გაითვალისწინოთ ყველა შვილი და ასე შემდეგ და არ უნდა ხდებოდეს ის რაც ხდებოდა ჩემი სუბიექტური აზრია არჩილ და თქვენ შეაფასეთ ეს რა პროცესებთან გვაქვს საქმე მოგესალმებით პირველ რიგში თქვენ ტელემაყურებელს ძველი რომაელები ამბობდნენ მოусმინე ორივე მხარეს ეს არის ფუნდამენტური პრინციპი წუხვარ რო დღეს მეორე მხარე არ არის მაგრამ რა გაეწყობა ასეთ შემთხვევაში ჩვენ წარმოვაჩენთ იმ გულის ტკივილს რაც გვაქვს და შევეცდებით რომ ვისაუბროთ ჩვეულებრივი მაყურებლისთვის გასაგები ენით მიუხედავად იმისა რომ საკითხს გარკვეული იურიდიული სპეციფიკა აქვს შევეცდები რომ ის ისეთნაირი ფორმით მოვიტანო რომ გასაგები იყოს და თქვენ ბატონო დავით იყავით ერთგვარი მეტრი ჩვეულებრივი მაყურებლისა თუ დაინახავთ რომ სადღაც მივდივარ დაუკრეფავში მითხა ვერ გავიგე და მოტრიალდებით და ვისაუბრებთ შევეცადოთ ეხლა ისი თქვა მინდა პირველ ყოვლისა მე 2013 წლის განმავლობაში 13 წლამდე როცა თანამდებობაზე ვიყავი საკმაოდ აქტიური რესპონდენტი ვიყავი ტელემაყურებლებისთვის მაგრამ რაც წამოვედი მაგ თანამდებობიდან და საადვოკატო საქმიანობით დავკავდი პრაქტიკულად არასდროს არ გამოვსულ ვარ ეთერში და მე გამიკვირდა იცით როგორ ჩაუფიქდით ამ თემას სერიოზული თემა მიმაჩნია რომ იმ კონკრეტულ საქმეს რომელსაც აკეთებს ექიმი თავის პაციენტთან ადვოკატი თავის კლიენტთან არ ჭირდება აფიშირება არ ჭირდება ზედმეტი რეკლამა და უნდა აკეთო ის საქმე რასაც აკეთებ აქედან გამომდინარე ეს გამონაკლისი რასაც აქვს ადგილი ნამდვილად არ გადავდგამდი ამ ნაბიჯს რომ არ თვლიდე რომ არის რაღაც უპრეცედენტო და ისეთი რომელიც არ მომხდარა და თან ნეგატიური შინაარსის არის ეხლა სად არის ინტრიგა და რაზე არის პრეტენზია ამაზე მინდა რომ განმარტება გავაკეთო არსებობს საწარმო ლიდერფუდი ბევრმა მოქალაქემ იცის რომ ეს ცეხვის, სოსისის და სხვა ხორცს პროდუქტების მწარმოებელი მაღალი კლასის საწარმო არის, რომელიც საქართველოში პრემიუმ კლასის პროდუქტს უშვებს. დავით ზეიკიძე, რომელიც აქ ჩვენთან ერთად არის ამ საწარმოს 100%-ის მესაკუთრე. რაც ნიშნავს მარტივად რო ვთქვათ, დამფუძნებელი არის, ერთადერთი მესაკუთრე არის.
დავით ზეიკიძეზე ეს საწარმო გაფორმდა 2 წლის წინ, 2018 წელს მარტში, როდესაც მან ამ საწარმოს 1.50% მისი ვაჟიშვილისგან, დიმიტრი ზეიკიძესგან გადმოიფორმა, ხოლო მეორე 50% გადმოიფორმა მისი სიძისგან, ქალიშვილის ქმრისგან, ირაკლი დუმბაძისგან. ასე და ამგვარად დავითი დარეგისტრირდა 100%-ის მესაკუთრედ. დაახლოებით 1 წლის შემდეგ, რაც ეს ამბავი მოხდა, ირაკლი დუმბაძემ შეიტანა სასამართლოში სარჩელი და თქვა: მე ვერ მივიღე ის თანხა, რაც ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული. სხვათა შორის ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული, რომ წილის ნასყიდობის ფასი იყო 1 მილიონი ლარი. აქვე ვიტყვი, რომ ამ საწარმოს ღირებულება და ამაზე მხარეები არ ვკამათობთ, არის სადღაც 25-30 მილიონი დოლარი. ანუ ის ფასი, რაც ხელშეკრულებაში იყო გაფორმებული, აშკარად არ შეესაბამებოდა რეალობას, მაგრამ ახლა ამ დეტალზე არ წავალ, იმიტომ რომ სხვაგან არის ვექტორი, რაზეც ყურადღება მინდა გავამახვილო, მან შეიტანა სასამართლოში სარჩელი და თქვა: რადგან მე ვერ მივიღე ფული დავითისგან, ამიტომ მე უარს ვამბობ ამ ხელშეკრულებაზე და სასამართლოს თხოვა უკან გადმოეფორმებინა 50% წილი. ეხლა ჩვენთან რა წესი არის, ამას ავხსნი, რომ შემდეგი ნათქვამი იყოს გასაგები. ადამიანი როცა სასამართლოში სარჩელს შეიტანს, აი მიდის ის კანცელარიაში, სარჩელის ერთ პირს, სადაც თავის პრეტენზიებია გამოხატული, აბარებს სასამართლოს კანცელარიას, ხოლო მეორე პირს, სარჩელის, რომელიც განკუთვნილია მოწინააღმდეგე მხარისთვის, ანუ მოპასუხე მხარისთვის, იქვე კანცელარიის თანამშრომელი ჩაუდებს კონვერტში, აძლევს უკან ისევ მოსარჩელეს და ეუბნება: წაბრძანდით სახლში, თქვენ დაგირეკავთ მოსამართლის თანაშემწე და გეტყვით, რომ სარჩელი მიიღო განსახილველად და აი ამ მომენტიდან თქვენ გევალებათ, რომ მოპასუხე მხარეს, მოწინააღმდეგე მხარეს ჩააბაროთ ეს სარჩელი. ესე იგი, მაპატია რა ეს არჩეთ, გულწრფელად რა ესე იგი, მოსარჩელი მხარე არის ეს ვინმე ირაკლი დუმბაძე არის მოსარჩელი. და დავითი ვინ არის ამ შემთხვევაში? დავითი არის მოპასუხე მხარე, მოწინააღმდეგე მხარე, ორივე ტერმინი შეგვიძლია ესე იგი, გამოვიყენოთ. მოსარჩელი და მოპასუხე. რა განსხვავება ამათში? მოსარჩელი არის ის, ვინც ითხოვს, უმაკუთვნე რაღაცა, მოპასუხე არის ის, ვისგანაც ითხოვენ, ვისაც ქონება უნდა ჩამოერთვას. მოცემულ შემთხვევაში ირაკლი ითხოვდა, რომ ჩამოართვი დავითს 50% სასამართლოს თხოვდა და მომაკუთვნე მე. ეს არის სარჩელის ბუნება. მე ვთქვი წეღან, რომ სარჩელი მეორე ეგზემპლარი აუცილებლად უნდა ჩაბარდეს მეორე მხარეს, რატომ? იმიტომ რომ ძველი რომაელების თქმის არ იყოს მოусმინე მეორე მხარეს. მეორე მხარემ უნდა გაიგოს პრეტენზია, რას ედავება მას მოსარჩელე და მე შემდეგი ვარიანტებია: ან დაეთანხმოს, ან არ დაეთანხმოს. თუ არ დაეთანხმება, მიუთითოს რატო არ ეთანხმება და მოსამართლე არის ის ადამიანი, ვინც ამ დავის განხილვის შემდეგ, როგორც ძიუდოში მსაჯი, ან ერთს ააწევინებს ხელს, ვინ გაიმარჯვა, ან მეორეში. თუ ჩათვლის, რომ განხილვის შედეგად ეკუთვნის მოსარჩელეს, მიაკუთვნებს, თუ ჩათვლის, რომ არ ეკუთვნის, არ მიაკუთვნებს. ეხლა რა არის ამ ჩვენი სპეციფიკის თავისებურება? ჩვენ ვდაობთ ერთ საკითხზე. კერძოდ, მოსარჩელე მხარე და სასამართლო ამბობს, რომ ჩვენ ჩავაბარეთ დავით ზეიკიძეს სარჩელი. სარჩელის ჩაბარებიდან გარკვეულ დროში 10 დღე არის ასეთი, მან არ დაწერა შეპასუხება. არ გამოხატა პოზიცია, არ წარუდგინა სასამართლოს თავისი აზრი და რადგან ესეა, ახლა უკვე კანონი ირთვება და ამბობს: შენ თუ ჩაგბარდა დოკუმენტი და თუ იმ 10 დღეში პოზიცია არ დააფიქსირე, კანონი ამბობს, რომ შენ თურმე ეთანხმები იმას, რაც იქ წერია, ამიტომ მოსამართლე დიახ, ასია. მოსამართლე ვალდებულია გამოვიტანოს დაუსწრებელი გადაწყვეტილება. სიტყვა დაუსწრებლის არსი გესმით. არის დასწრებული, როდესაც ყველაფერი იხილება ერთად, მაგრამ არის დაუსწრებელი, როდესაც არაფერია, სადა არ გამოცხად ფეოლაში, ხო ვიცით, მოწინააღმდეგე მხარის გამოცხად წაგება ჩაეთო. დიახ, აი ეს პრინციპი არის. მოკლედ, და მაპატიეთ რა, დავით, ისა დათო კარგად იყოს და არჩი გულწრფელი ვარ და მართა მინდა რომ გავერკვეო მეცა.
ამ დროს გადაწყვეტილებას და თუ კი არ მოვიდა დაუშვათ ერთი მხარე. მან პირდადი გადაწყვეტილებას იღებს ესა მოსამართლე. იქ არც პროკურორია, არც ადვოკატია. დავიწყოთ ის რომ ეს არის სამოქალაქო და პროკურორი საერთოდ აქ არაფერ შუაში არის. პირობითად გეუბნები რა, ესე იგი ვინმე თქვენს ინტერესების გამომხატველი იქ არის, ხო? არავინ არ არის. არავინ არ არის. რატო იჩქარა მოსამართლე? გეტყვით, მოდით მე არ მოსამართლეს მიმართ ჩვენ პრეტენზია გვაქვს და იქ სადაც საპრეტენზიოა იქ ვიტყვი. ამ წუთში ამ ეტაპზე არ არის საპრეტენზიო. საპრეტენზიო არ არის რაში. როდესაც მოსამართლეს წარედგინება მოსარჩელე მხარის მიერ ცნობა, რომ აი ბატონო, მე ჩავაბარე სარჩელი. აგერ ნახეთ პოსტის ცნობა. აგერ ნახეთ პოსტის ცნობა, ჩაბარდა ამა და ამ რიცხვში. გავიდა ამდენი და ამდენი დრო, არ წარმოადგინა შეპასუხება, გამოიტანა დაუსწრებელი გადაწყვეტილება. და მოსამართლე ამ შემთხვევაში ვალდებულია გამოიტანოს დაუსწრებელი გადაწყვეტილება. მოცემულ შემთხვევაში აბსოლუტურად. ეს სქოლასტიკა არის. მაგრამ მივიდეთ იქ სადაც პრობლემა არის. მოდით, ნუ გავკიცხავთ ამ ეტაპზე მოსამართლეს, როდესაც მან გამოიტანა დაუსწრებელი გადაწყვეტილება იმაზე დაყრდნობით, რომ მოსარჩელე მხარემ მას აცნობა, რომ აგერ პოსტის დოკუმენტი რო გზავნილი ჩავაბარეთ მეორე მხარეს და არ შემოიტანა შეპასუხება. მოსამართლემ მიიჩნია, ჩათვალა, რომ ჩაბარდა სარჩელი და არ შემოიტანა. თემა იწყება ამის შემდეგ. რა ხდება, როცა გამოდის დაუსწრებელი გადაწყვეტილება? ახლა უკვე სასამართლო უგზავნის ამ დაუსწრებელ გადაწყვეტილებას მოპასუხეს დავითს ამ შემთხვევაში და ეუბნება: მე გამოვიტანე შენს წინააღმდეგ გადაწყვეტილება, იმიტომ რომ შენ არ შემოგიტანია შეპასუხება და ეხლა მითხარი 10 დღეს გაძლევ. მითხარი რატო არ შემოიტანე? თუ მე ჩავთვლი, რომ შენ საპატიო მიზეზით არ შემოიტანე, მაგალითად ავადიყავი, მაგალითად აი ჟამიანობა იყო ვთქვათ, ან რაღაცა სხვა, თუ მაგრამ მაშინ არ იყო ეხლა ეს პანდემია. თუ რაღაცა მოხდა ისეთი, რომ ჩავთვალე, რომ საპატიოა, მაშინ მე გავაუქმებ ამ დაუსწრებელ გადაწყვეტილებას. დავიწყებ შინაარსობრივად განხილვას. ან თუ შენ დამარწმუნებ იმაში, რომ არ ჩაგბარებია საერთოდ ეს დოკუმენტი, მაშინ რაზეა ლაპარაკი გავაუქმებ. მოკლედ 2019 წლის 19 ივნისს დავითმა მიიღო მოსამართლის ეს დაუსწრებელი გადაწყვეტილება და პირველად კითხულობს, რომ თურმე მასთან მოსულა რაღაც დოკუმენტი, სარჩელი რასაც ქვია, რომ მას 10 დღის განმავლობაში არ უპასუხნია ამაზე და სასამართლოს დაუსწრებელი გადაწყვეტილება გამოუტანია. პირველი რეაქცია, რაც მას ამ საწარმოს დამფუძნებელს ჰქონდა, იყო ის, რომ როგორ, სად, რანაირად, აბა ამ ხელა საწარმოა, თავის დირექტორია, ნაზირ ვეზირებია, თუ მოვიდა ასეთი დოკუმენტი, სად გაქრა, სადაორთქლა, აგერ კანცელარია, აგერ ვიდეო მასალა. მოკლედ პირველი რაც მოხდა, ამოღებული იქნა არქივიდან სამეთვალყურეო კამერის ჩანაწერი. ეხლა საბედნიეროდ თავითისთვის და ჩვენი მხარისთვის უნდა აღინიშნოს ის, რომ ლიდერფუდში რო შედიხარ, ცენტრალურ შესასვლელში დამონტაჟებული არის სამეთვალყურეო კამერა. ბევრს არ აქვს, მაგრამ აქვს. ამოღებული იქნა ეს სამეთვალყურეო კამერა და მართლაც იმ დღეს 22 მაისს, ეს 22, როდესაც სასამართლო ამბობს, რომ აი ამ დღეს ჩაგბარდა შენ ეს დოკუმენტი, ხედავთ 5 წამიან კადრს, სადაც კურიერი მოდის და თეთრი, აი ესეთი როგორც ეს თეთრი ქაღალდი არის, A4 ფორმატის, რაღაც რამოდენიმე ქაღალდი მოაქვს, რომელსაც ქარი აფრიალებს. და ამას სასამართლო ეძახის, რომ თქვენ ჩაგბარდათ სარჩელი. ეხლა დავაკვირდით პირველ რიგში აი ამ ვიდეო მასალას და ხედავთ, რომ თეთრი დოკუმენტია. რატო ვაქცევ ამას ყურადღებას? გახსოვთ თავში ვთქვი, რომ სარჩელი რო შეგაქვს, მეორე ეგზემპლარს კონვერტში გიდებს მოსამართთან შემწედ და ის კონვერტი ლურჯია. ხო და როდესაც ხედავთ, რომ თეთრი კონვერტი მოაქვს პატივცემულ კურიერს, პირველი კითხვა გაგვიჩნდა, კაცო, რატო მოაქვს ეს თეთრი კონვერტი? მოსჩანს მარცხენა მხარეზეც და მარჯვენაზეც, რომ თეთრი არის. საეჭვოა, ხო, მინიმუმ, იმიტომ ასეთ კონვერტებით არ მოდის ეს. მერე ვნახეთ, რომ სანამ ამ კონვერტს ეს კურიერი მოიტანდა, ბატონი ირაკლის ადვოკატი არის ბატონი პაატასალია.
რა თქმა უნდა, როგორც კოლეგას ახლაც გამოვხატავ პატივისცემას მის მიმართ. ბატონი სალია კი არ არის, თაღლითი სალია. ერთი წამით დავამთავრებინით. არა გაქვს იურიდიულად ამის თქვის უფლება. დავამთავრებინით. არ მინდა რა ეგეთი ეთერი რა დათო კეთილ. თუ რაიმე გაუგება, მინდა რომ გასაგები იყოს. კი, აკადემიურად ვისაუბროთ. ნახეთ რომ სანამ 22 მაისს ეს თეთრი კონვერტი მოვიდოდა, მანამდე წინა დღეს იგივე კურიერმა, იგივე ბატონი პაატას ოფისიდან სამი ასეთივე კონვერტი მოიტანა თეთრი ფერის. თითო ფურცელი იყო შიგნით ჩადებული, სადაც ირაკლი გარკვეულ პრეტენზიებს აყენებდა დავითის მიმართ. ნახეთ რომ კიდევ ორი კვირით ადრე ორი ასეთი კონვერტი მოიტანა, ერთი კურიერის მეშვეობით ხდება ეს იყო რიგით მე-6 კონვერტი. და ერთი სიტყვით ხედავთ რომ ან შეიძლება აქ შეცდომას ადგილი, რომ სადაც 5 კონვერტი გამოაგზავნა სხვა პრეტენზიებით, იქაც მე-6 ანალოგიური, ან ეს შეიძლება იყოს განზრახვა, რომ შეგნებულად იქნეს გამოგზავნილი ესეთი რამ, რომ სასამართლო იქნეს შეცდომაში შეყვანა. მოკლედ, დიახ, აი 2 წუთში ამაზე უნდა გავიდეთ. და 2 წუთში დავამთავრებ ძირითად საქმეს. ავიღეთ ეს ვიდეო ჩანაწერი და წარუდგინეთ მოსამართლეს. და ეხლა მიდის განხილვა პროცესის, სადაც მოსამართლე ან უნდა დარწმუნდეს იმაში, რომ არ ჩაგვარებია, ან პირიქით და გადაწყვიტოს ეს საკითხი. წარვადგინე, ხო, განხილვის დროს ეს ვიდეო ჩანაწერი დავათვალიერეთ ყველამ, ხედავთ, ეს არის 16 ივლისი თარიღიც მახსოვს და ხედავთ, რომ თეთრია, აი ყველა ხედავთ. სასამართლოს განხილვის დრო იწურება ეს მაპატიერა და ეს აბა დიდი ბოდიში აჩქეს მეორე ინსტანციის სააპელაციოში ხდება ეს? არა, ეს ხდება თბილისის საქალაქო სასამართლოში. პირველ სასამართლოში. იგივე მოსამართლე, ვინც გამოიტანა დაუსწრებელი გადაწყვეტილება, იგივე მოსამართლე იხილავს საკითხს და წყვეტს გააუქმოს თუ არა თავისი დაუსწრებელი. ხო, მაპატიერა ვერ გავიგე. აი, ალბათ გაუგებროთ. მოკლედ, ნახეთ ეს ვიდეო, დამთავრდა ეს 16 ივლისის სასამართლოს სხდომის დღე და მოსამართლემ თქვა, რომ შემდეგ სხდომას გავაგრძელებს ზეგ 18 ივლისს. 10 საათს. გათენდა 18 ივლისის 10 საათი, მივედით პროცესზე და ხედავთ ბატონი ირაკლი, ბატონი პაატა სასამართლოს აწვდიან ექსპერტიზის დასკვნას. სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში თურმე ერთი დღის განმავლობაში. ეს გამიკვირდა ციფრებში, ხო, ესე უცბად არ გამოვაქვთ იმ გადაწყვეტილებას. ერთი დღის განმავლობაში 17 ივლისს მიუმართავთ ექსპერტიზისთვის, წარუდგენიათ ეს ვიდეო მასალა, სადაც კურიერის შემოსვლა ოფისში და დავუსვამთ კითხვა. გთხოვთ გვიპასუხოთ, ვიდეო კადრში მამაკაცის ხელში არსებული კონვერტი შეესაბამება თუ არა 49 ფურცელ ჩადებულ კონვერტს. ეს იმიტომ რომ სარჩელი იყო 49 ფურცლიანი. და მეორე კითხვა, ეს კონვერტი თეთრია თუ მას მუქი შეფერადება აქვს? აი ესეთი პროფილო რა. და ზუსტად ერთ დღეში 18 ივლისს, უпроსტოდ 18-ში წარმოვადგინეს ეს პროცესზე, ექსპერტი ამბობს, რომ მე შევისწავლე ეს ვიდეო კადრი და მეცნიერულად დასაბუთებულად გეუბნებით, რომ ეს კონვერტი გავს შეესაბამება უпроსტოდ 49 ფურცელ ჩადებულ კონვერტს. ძალიან სამწუხაროა, რომ ეს ვიდეო კლიპი არ ამაქვს, გაჩვენებდით და თქვენს ნახავდით თუ რაზეა ლაპარაკი. თქვენი ნახევ ეს. თუ ნახეთ ძალიან კარგი. და მეორე რომ ესო მთლად თეთრი არ არისო, მასო მუქი შეფერილობა აღენიშნება. ეხლა ნახეთ, აქ არის ორი საკითხი. შინაარსი, რაც ექსპერტმა დაწერა და დრო, რომელშიც ეს გაკეთდა. ახლა ვიტყვი წინასწარ ერთ რამეს. არ დაგვეზარა და მივმართეთ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს კითხვით. თქვენს ისტორიაში თუ ყოფილა შემთხვევა, აი ამ სამმართველოს ერთ დღეში დასკვნა გააკეთებინოს. მივიღეთ პასუხი, რომ ესეთი რამ არ მოხდა. ოფიციალური პასუხი. ნამართა ესე. ახლა მაშინ რა მოხდა? და მთელი ამბებია. ნახეთ, ზემოთ თქვი, რომ მე არ ვიცი ის შეგნებულად თუ შეუგნებლად თეთრი კონვერტი. შეიძლება ორივე განვიხილე ვარიანტი, მაგრამ მოდის ერთ დღეში გაკეთებული ექსპერტიზის დასკვნა, თან ამას სამმართველოს უფროსი აწერს ხელს, სპეციალისტის დრო და ადგილი აღარ დარჩა, რომელიც უკვე არის ტოქსიკური. რას ნიშნავს ეს? ექსპერტის მთავარი ღირსება არის ნდობა. თუ ეს გაქარწყლდა, იოანე ოქროპირი რო იყოს და ილაპარაკოს სიბრძნეები, არავის აინტერესებს უკვე შეგნით. მაგრამ მეორეა კიდე რას ამბობს? არ არსებობს დედამიწის ზურგზე, მე ვიცი რომ ვოლფ ფესინგი იყო კაცი, რომელსაც კარტების დასტაში შეეძლო დაენახა. არა, მაგრამ ისიც თუ ამ დასტას უყურებდა და არა ვიდეო კადრში.
ექსპერტმა, რომელმაც ეს ვიდეო კადრში დათვალა ფურცლები, ეს არ არსებობს, წარმოუდგენელია. შეუძლებელია კაცო, თუ რეკლამის დრო სისხეს სხვა არის და სითხეს სხვა. დავით, ისა და ისაჩი. მოდი ჩვენ რეკლამაზე გავიდეთ, აი 2 წუთში დაგიბრუნდებით ხახო ძალიან საინტერესო ეტაპზე გავჩერდით აი ამ უცნაურობისა. დაგველოდეთ. გააქვს ქერათმა ან წაფლისფერი, ჟღალიან თუნდაც